და საბამიდან იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან. იოანეს სახარება. პირველად ქართულ ენაზე ბიბლია განმარტებებით გაეცანი პროფესიონალთა მიერ შედგენილ განმარტებებს, რომლებიც წმინდა წერილის სწორად გააზრებაში დაგეხმარება. 15 ტომეული აერთიანებს ძველ და ახალ აღთქმას, მუხლობრივ განმარტებებს, წმინდა მამების გამონათქვამებს, ძველი აღთქმის ისტორიას. 23 სექტემბრიდან გაზეთ კვირის პალიტრასთან ერთად წიგნის სპეციალური ფასი 13 ლარი და 50 თეთრი, გაზეთთან ერთად 15 ლარი. იკითხეთ წიგნის მაღაზიებსა და პრესის გავრცელების წერტილებში.